გალფი კი ტრადიციულად განსაკუთრებულად ზრუნავს თავის მომხმარებელზე. კომპანიამ არც ვალენტინობის დღესასწაული დაივიწყა და შეყვარებული წყვილებისთვის რომანტიკული აქციაც მოაწყო. მხოლოდ ერთი დღით და ერთი საათით გალფის ავტოგასამართი სადგური უჩვეულოდ და რომანტიკულად გამოიყურებოდა. წითელი ბუშტებით, ტკბილეულითა და რაც მთავარია, უფასო 10 ლიტრის ოდენობის საწვავით კომპანიამ თავის მომხმარებელს ვალენტინობა მიულოცა. კომპანია გალფი ასე ულოცავს თავის ერთგულ მომხმარებელს და უსურვებს ყველაფერ საუკეთესოს. სიყვარულს, ჯანმრთელობას, სიხარულს. აგერ გვაქვს ძალიან საინტერესო აქცია. მოწვეული ყავს წყვილები, ვუწყავთ უფასოდ საწვავს. ბაგრატიონის ქუჩის დასაწყისში მდებარე გალფის ავტოგასამართ სადგურზე 2 საათიდან მანქანების რიგი იყო. აქციაში მონაწილეობა ნებისმიერ მსურველს შეეძლო, თუმცა ერთი პირობის გათვალისწინებით. მანქანაში წყვილები უნდა ყოფილიყვნენ. ბედნიერი აქცია, ძალიან მომწონს. თუ ხშირად გაკეთდება და ხშირად ჩაატარებენ ესეთ აქციებს, უკეთესი იქნება ბევრად. აი, ვისთან ერთად მოყვართ ეგ? შეყვარებულთან ერთად, რა თქმა უნდა. ვალენტინობის ღონისძიების ფარგლებში გალფმა ისიღბლიანი გამარჯვებულიც გამოავლინა, რომელმაც ორკაციანი საგზური პარიზში მოიგო. გალფის ბენზინგასამართ სადგურზე გადმომცეს, ჩავაცკი 20 ლიტრი ბენზინი და გადმომცეს ბარათი, გადავფრიკე და მოვიგე ორკაციანი საგზური პარიზში, რის გამოც ძალიან ბედნიერი ვარ და ძალიან დიდ მადლობას გადავუხდი კომპანია გალფს. 2013 პრიზი გალფისგან ჯერ არ გათამაშებულა რომში საგზური და ორი რენჯ როვერი. ამ და სხვა პრიზების მოგება კი გალფის მომხმარებელს 31 მარტამდე შეუძლია.